ხალი შემშრალი იყო, ახლა მაგალითად გაძვირდა თვითონ პროდუქტი და ცოტა მეცონ მიწია ფასის დამატება, რაც ძალიან არ მინდოდა, მაგრამ სამწუხაროდ ასე ხდება, ყველაფერი გაძვირდა და მიგოზიც ასევე წვენი შემომელია ჩემი გაკეთებული და ვიძენ. ასევე ვამზადებ მანდარინის წვენისგან ჩურჩხელას, რომელმაც მართლა ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა და ამერიკაში გაიგზავნა ნიმუშები. იქაც მოეწონა და სამომავლოდ უკვე მანდარინის სეზონზე სერიოზულად ვგეგმავ მანდარინის წვენის შენახვას და ცენტრის წელში წარმოებას, ან მადამაგასთან და მანდარინის ჩიპს ვურევ თვითონ ჩურჩხელაში ნიგოსთან ერთად.